Guanta Barabadze gakhlat psikhologi, coachi da ძალიან საინტერესო მოსაზრება აქვს Guanta Gisman. Სიახლებზე როცა ვაპარაკობდით, უფრო მეტად შიში წამოვიდა თითქოს სინონიმად, ხო? ანუ სიახლე ნიშნავს რაღაცა კუთხით შიშს და ამას თავის ფსიქოლოგიური მიზეზი აქვს, რა თქმა უნდა, და მე შევეცდები ხო ძალიან მარტივად ავხსნა, რა შეიძლება ხდებოდეს ჩვენში, რაც იწვევს აი ამ შიშს და დისკომფორტს, ხო? Და თუ შევხედავთ ჩვენი გონების აგებულებას და პირობითად მოდი ჩვენი გონება ორ ნაწილად გავყოთ, ხო? Არის ემოციური ნაწილი და არის რაციონალური ნაწილი, ემოციური ნაწილი, რომელიც ემოციებზეა პასუხისმგებელი და რაციონალური ნაწილი, რომელიც ლოგიკა აზროვნებას და ამ ყველაფერს აერთიანებს, ხო? Ჩვენ ვართ ორივე, როგორც ემოციური, ისე რაციონალური არსებები. Და თითოეული ჩვენთაგანი განსხვავებული გამოცდილებით მოვდივართ, ხო? Და განსხვავებული, ესე ვთქვათ, ეს ემოციური და რაციონალური ნაწილი გვაქვს. Ადამიანები გაცილებით უფრო მეტად ემოციურები ვართ, ვინაიდან ემოციური ტვინი ევოლუციურად უფრო დიდი ხნის არის, ძალიან მარტივი მიზეზი აქვს ამ ყველაფერს. Აქედან გამომდინარე, როდესაც რაღაცა სიახლეს ვიღებთ, პირველად ჩვენი ემოციური ტვინი აღიქვავს ამ ყველაფერს და ემოციურ ტვინს აქვს ესეთი მდგომარეობა აწმყო დროში არის. Ანუ ხვალინდელს ვერ ხედავს, ვერ აღიქვავს და ესეთი მარტივი პროგრამა აქვს, დღევანდელი კვერცხი ურჩევნია ხვალინდელ ქათამს, ესე მარტივად რომ ვთქვათ, ხო? Ამიტომ, როდესაც მე მინდა ახალი სამსახური დავიწყო, რაღაც ახალი ბიზნეს იდეა ჩამოვაყალიბო, შევქმნა და ასე შემდეგ, ამას ბუნებრივად ემოციური ტვინი ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ მომავალზე ის თავად ვერ ფიქრობს. ამაზე პასუხისმგებელი არის ეს ჩვენი რაციონალური ტვინი, რომელიც ხვალინდელ კონცეფციებს მომავალს აკეთებს და ჩვენი ამოცანა და გამოწვევა არის უბრალოდ ეს, რომ ეს ორი თანხმედრაში მოვიყვანოთ. Ანუ ადამიანები, ვინც ახერხებენ, რომ ეს შიში გადალახონ, არიან ადამიანები, როგორც წესი, ვისთვისაც ემოციური და რაციონალური ტვინი მეგობრობენ, ესე ვთქვათ, ერთმანეთში. Და აი ამის კარგი მაგალითი იყო, ხო, რაც გააზიარეს, რომ სიახლეებს არ მეშინია და არის სხვადასხვა ტექნიკები, ჩვენი ამოცანა ზუსტად ეგ არის ადამიანების, რომ ისე განვითარდეთ ჩვენი ემოციური და რაციონალური ნაწილი, ისე განვავითაროთ, რომ დავამეგობროთ მე, როცა რაღაცა იდეა მომივა თავში, ამან შიში კი არ გამოიწვიოს, არამედ პირიქით, ჩემმა ემოციამ, ენერგიამ მომცეს, რომ ეს გავა. Არის ამის ვარჯიშები? Კი, არის. ერთ-ერთი ძალიან კარგი მეთოდი არის წარმოდგენა იმ რაღაცის, რაც მინდა რომ მივახციო. Ანუ რაციონალური, ჩვენი რაციონალური ტვინის გააქტიურება და წარმოდგე, ვიზუალიზაციას ვეძახით ხოლმე ამას კოუჩინგში, ძალიან აქტიურად, ეფექტურად ვიყენებთ. Ანუ კარგად დანახო სურათის შექმნა იმისა, თუ რისი მიღწევაც მინდა. შიში ცუდი არ არის თავისთავად, როგორც ეს ხშირად გქონია ხოლმე. შიში ძალიან ბევრი დადებითი ნახასიათებელი აქვს, თუნდაც ის, რომ შიში რო არ გქონდეს, ადამიანები ვერ გადავრჩებოდით, ხო? Ანუ ძალიან კარგი არის შიში, პრობლემა ხდება მაშინ, როდესაც ხელს გვიშლის რაღაცეებში და ზუსტად ეს არის, აი, როდესაც ემოციური ტვინი რას აკეთებს, ამ კომფორტის ზონას გვიქმნის, ხო? მეუბნება, რომ შენ ახალი არაფერი არ გააკეთო, იმიტომ რომ მე არ ვიცი ეს რა შედეგს მოგიტანს, იქნება და ვერ გადარჩე, იქნება რაღაცა პრობლემა შეგექმნა. Ხო, ამიტომ მოდი გააკეთე, რასაც აქამდე აკეთებდი, იმიტომ რომ ეს ვიცი, ეს მუშაობს და არ მინდა ეს შენი ხვალინდელი ქათამი, დღევანდელი კვერცხი მირჩენია, ხო? Მაგრამ აქ პრობლემა მერე რა არის? რა შეხდება თუ დიდი ხნის განმავლობაში ვართ ხოლმე ამ კომფორტის ზონაში და ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც სიახლეების მიმართ ღიაობა არ აქვს. Ძალიან გავს კომფორტის ზონაში ცხოვრება, საპნის ბუშტში ცხოვრება, თითქოს აი საპნის ბუშტში ვცხოვრობ, ძალიან კომფორტულად ვარ, ჩემი სამყარო მაქვს შექმნილი, ძალიან კარგად ჩანს აქედან ყველაფერი, მაგრამ საპნის ბუშტი არის მყიფე, ხო, როგორც ვიცით, ნებისმიერ გარემო ზემოქმედებას უცებ შეუძლია რომ გახეთქოს. Და ამ დროს რა ხდება? ჩვენ პირისპირ აღმოჩნდებით ხოლმე გარემოს წინაშე და შეიძლება დაუცველი ვიყო. Და სხვათა შორის ეს მოხდა ზუსტად პანდემიის დროს, ხო? ეს ჩვენი საპნის ბუშტი უცებ გასკდა და ამ გვაგდო მთელი, არ ვიცი, დედამიწა ალბათ, მთელი პლანეტა ამოგვაგდო ამ ჩვენ კომფორტის ზონიდან და იმიტომაც ბევრი ცვლილება მოყვა. გვინდოდა თუ არ გვინდოდა, რაღაცა გვაიძულა გარემომ, რომ სიახლეები და ახალი ნაბიჯები გადაგვედგა. Მე რატო ვერ ამომაგდო? იმიტომ რომ შენ სავარაუდოდ ხარ ადამიანი, რომელიც სიახლეებისკენ არის მუდმივად ღია და ეს არის ზუსტად შემოთავაზება და რეკომენდაცია, რომ საპნის ბუშტში კი არ ვიჯდეთ და ამ ჩვენი კომფორტის ზონაში, მუდმივად რაღაცა ახალი უნდა გავაკეთოთ, სიახლეები ისედაც უნდა დავნერგოთ, არ დაველოდოთ, როდესაც გარემოში რაღაცა მოხდება და ერთ-ერთი მეთოდი ზუსტად ეს არის, რომ დავნერგოთ, მოდი გავაკეთო რაღაცა ისეთი, რაც არასდროს არ გამიკეთებია, იმიტომ რომ თუ მინდა მივიღო რაც არასდროს მქონია, უნდა დავიწყო იმ რაღაცის კეთება, რაც აქამდე არ გამიკეთებია, ხო?
ეს ძალიან მარტივი ფორმულა არის და ამით ჩვენ ემოციურ ტვინსაც ვაჩვევთ ახალ კომფორტის ზონას უქმნით და ძალიან მარტივი რაღაცა შეიძლება იყოს ეს მაგალითად მაღაზიაში რომ მივდივარ მოდი განსხვავებული გზით მივალ სახლში როცა ვბრუნდები განსხვავებული გზით დავბრუნდები სამსახურში როცა მივდივარ ეს ყოველდღიური რაღაცა რუტინა შეგვიძლია გავაფართოვოთ სიახლეები შევიტანოთ და ნუ დავინახავთ რომ თურმე შიშის მიღმა მე ახალი სამყარო იშლება ახალი შესაძლებლობები და ადამიანები ვინც ამას აკეთებენ არიან ზუსტად ადამიანები ვინც ამ სიახლეებისადმი აქვთ ღიაობა პირველ რიგში და მეორე მომენტი ალბათ რაც შეიძლება რომ გავითვალისწინოთ სიახლეებთან დაკავშირებით არის ის რომ მიმღებლობა ხო არის რაღაცა სიახლე რომელსაც მოცემულობა არის და გავლენა ვერ მექნება ამაზე. ხო არის რაღაცა რაც შემიძლია შევცვალო, არის რაღაცა რასაც ვერ შევცვლი. ამიტომ ორ რამეზე არ უნდა ვიდარდოთ ხო ზოგადად, რასაც ეშველება და რასაც აღარ ეშველება.